შენ უკვე ეთერში ვართ. რამოდენიმე წუთი დავალოდოთ, შემოგვერდებიან ალბათ. ვისაც აინტერესებს ეს თემა, მე წინასწარ დავაანონსე. კეტო დიეტა, ანუ იგივე კეტოგენური, იგივე ცხიმის დიეტა, დღეს იქნება ჩვენი დღევანდელი თემა. ერთი ორი წუთი დავალოდოთ. Nini, ივენტი ლინკი დევს ჩვენი ლაივის. ჩვენი ლაივის ივენტის ლინკი დევს ჩემს გვერდზე და გაზიარებული. ივენტის ლინკი არა, ივენტში თუ არის ჩვენი ლაივის. არა, არა, არა. მე უბრალოდ ღონისძიება შევქმენ და ვერძე უნდა ნახონ, ვერძე უნდა. კი, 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 ჩემს გვერდზე უნდა შემოვიდნენ და აქედან ნახავენ და აქედან შეძლებ ისაც აინტერესებს კეტოგენური დიეტის. ჩვენ უკვე ლაივში ვართ, ახლა ფაქტიურად ლაივში საუბრობთ. კეტოგენური დიეტის შესახებ შეუძლიათ იხილონ აჩემი გვერდიდან და გააზიაროთ ასევე ვისაც აინტერესებს, როგორ შეიძლება ცხიმი ჭამო და დაიკლო. ძალიან ისეთი თემა არის, მე ნელ-ნელა დავიწყებ უკვე საუბარს. კეტოგენური დიეტა, მას სხვანაირად ცხიმების დიეტას უწოდებენ, იმიტომ რომ ჩვეულებრივი დიეტებისგან განსხვავებით, ჩვენ მიჩვეული ვართ, რომ დიეტებში ცხიმი ნაკლებია ხოლმე პირველი რაც ახსენებათ, რახან უკვე სახელწოდება ესეთია ცხიმი, რადგან წონის დაკლება ცხიმის დაკლებასთან ასოცირდება, პირველ რიგში ხშირად ცხიმს აკლებენ ხოლმე, შემდეგ დანარჩენ პროდუქტებს და ფიქრობენ, რომ თუ ცხიმს ნაკლებ შეჭამენ, ნაკლებად მოიკლებ. როდესაც კეტოგენური დიეტა გამოჩნდა, ასე ვთქვათ, მას გახდა პოპულარული, ყველას ისეთი გაოგნებული და აღშფოთებული რეაქცია ჰქონდა, ჯერ საერთოდ როგორ შეიძლება, რომ ცხიმები ამდენი ჭამო. მეორეს როგორ შეიძლება, რომ ცხიმები ამდენი ჭამო და თან დაიკლო. თან ეს იყოს ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. იქ ჩვენ ქოლესტერინის შესახებ ძალიან ბევრი რაღაცა ხსენია. კეტოგენური დიეტის დროს ნაჯერი ცხიმების მიღება შეიძლება და ეს ყველაფერი არის ფაქტიურად რაღაცა რევოლუცია იმეებთან შედარებით, რასაც მიჩვეულია ადამიანი აი წლების განმავლობაში. ამიტომ რომ ჩვენს ბაზარზე შემოსულია უამრავი, როგორც დიეტური, ხო, ესე უწოდებენ, უცხიმო რძე, უცხიმო ხაჭო, კიდე სხვა დაბალცხიმიანი არაჟანი, ვცდილობ რომ საერთოდ ხორცი იყოს ხოლმე უცხიმო და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი ამ ბოლო წლების კულტურა და ასე ვიკვებობოდი და ასე ითვლებოდა, რომ ჯანსაღი კვება არის ცხიმების გარეშე ფაქტიურად. და ნუ ცხიმები იყო ძალიან მინიმალური რაოდენობით წარმოდგენილი ჩვენს კვებაში. და რა მოხდა, ესე კეტოგენური დიეტამ გადაატრიალა ყველაფერი. ეხლა მე მინდა საერთოდ რატო გადავწყვიტე ამ ყველაფრის გაკეთება და რატო მინდა რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. მე თვითონ ამ მომენტში, ასე თქვა, ამ დიეტაზე ვარ, ამ ყველას მივდებ. და როდესაც დავწერე Facebook-ზე რომ მე ვარ კეტო დიეტაზე, ამან ძალიან დიდი ესეთი შეშფოთებები გამოიწვია, რომ როგორ შენ ჯანსაღყვებაზე უარი თქვი, შენ ახლა როგორ ცხიმი და ასე ნუ ლექცია წამიკითხეს იმას მასწავლებელს უცებ ჩამომირაკრაკეს, რასაც მე სხვებს ვასწავლე წლების განმავლობაში. გარდა ამისა, მე ნახე Facebook-ზე პოსტები იყო საუბრები, გარჩევები და იქ ისეთი რაღაცები წავიკითხე, რომ მივხვდი, რომ ეს ადამიანები ვისაც ეს კეტოგენური დიეტის შესახებ ამბობდნენ, რომ ვიცით ჩვენ რა არისო და როგორ არის, აბსოლუტურად მე მგონი არაფერი არ სმენია და საერთოდ ისეთ რაღაცებს წერდნენ, რომ მივხვდი, ზოგს უკაშიერეოდა, ზოგს რაში ეზორეოდა, ზოგს რაში. ამიტომ დღეს ეს გადაცემა დავგეგმე თაკო მეშვილიანთან ერთად, უკვე დრო წარმოგიდგენ თაკო მელოდება. თაკოსთანაც ჩვენ მე დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებს ფიტნესიდან გამომდინარე, ის და ამისა კეტოგენურ დიეტასთან რა შეხებაში, ის არის კეტოგენური კეტო დიეტის ჯგუფის ადმინი, ასევე ის ფიზიკოსია, მეცნიერებასთან ძალიან ახლოს არის, ასე ადვილად და გაუაზრებლად გადაწყვეტილებებს და არხიბულობს ხოლმე, სხვადასხვა შემთხვევაში ისევე როგორც მე, სანამ რაღაცას ვაკეთებ, ვისაც ცოტა მეცნიერებასთან ქონია შეხება, ამ შემთხვევაში ჩემსკენაც გადმოწევისრებს, აუცილებლად რაღაცას ვაანალიზებ, კითხულობ თუ ვეცნობით კვლევებს და ასე მეუღებლობ ხოლმე გადაწყვეტილებას. თაკოსთან მე ახლა პირველ რიგში მინდა რო აი ესე პატარა მოკლე მიმოხილვა გააკეთოს თაკო, რა არის კეტოგენური დიეტა და მე გავაგრძელებ უკვე მე რატო ამოვარჩი კეტოგენური. კი ბატონო, გამარჯობა. კეტოგენური დიეტის არსის მდგომარეობას მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ვსხუდავთ ნახშირწყლებს რაციონში და ვზრდით ცხიმის რაოდენობას. და რატომ? ამას ვაკეთებთ იმიტომ, რომ საკვები, რომელსაც ვიღებთ, ვიცით რომ მოქმედებს ინსულინზე.
anu saqvebi miviget, nakhshirtslebi, tskhimebi da tsilebi, khom? Nakhshirtslebi qolze medat mokmedeben insulinze. Insulini gamoiqofa didi raodenobit, da rodesat chven gveubnebian ro dgheshi unda vchamot 4-jer, 5-jer, vchamot qvelaferi rats gvinda, es ar ari martali. Radgan es insulini mudmivat magali rcheba da shesdamamisat magali insulini mudmivoba itsvs insulin rezistentobas an uketes shemtkhovashi ubralot tskhimis tsva cherdeba imitom rom zalyan bevri sakmi aqs organizm da vsuktebit tumtsa gasukebasats mere mosdevs insulin rezistentoba tipi 2 diabetit metabolური sindromi da შემდეგ ძალიან ბევრი დაავადება. კეტოგენური რეჟიმის დროს ჩვენ კალორაჟის და არა გრამაჟის 70-75% ინდივიდუალურია ვიღებთ ცხიმს, 25% ცილას, მხოლოდ 5% ნახშირწყალს. ესე იგი, ეს 5% ოღონდ არ უნდა აღემატებოდეს 20 გრამს. 20 გრამს სუფთან ახშირწყალს, რაც ნიშნავს, რომ თუ მივიღეთ პირობითად რაღაც ბოსტნეული, იმას აქვს უჯრედისიც და უჯრედისი აკლდება ხოლმე ამ სრულ რაოდენობას, რადგან არ გადამუშავდება და დიდი აზრი არ აქვს. ხო, კალორაჟის 70% რო ცხიმია, ძალიან აშინებს ხოლმე ადამიანს. იმიტომ რომ ეგრევე ხონიათ რომ ანუ მე თეფსზე რაღაცას რომ ვჭამ 70% ცხიმი უნდა მედოს. არა, რადგან ცხიმს 1 გრამს აქვს 9 კალორია, ცილას და ნახშირწყალს კი 4. კი და რაოდენობრივად შეხედავთ მე როდესაც თქვა ჩემ საკვებს ვალაგებ ხოლმე ზუსტად ეგრე გამოიყურება ხოლმე იმიტომ რომ შუა დღის კვება სადაც სალათის ფურცლები ბევრია მწვანე ბოსტნეული ბევრია ძირითადი რაოდენობებში სადღაც მინიმუმ 9-ი მაინც ბოსტნეულს უკავია და უფრო უკვე ნაკლები თქვა ცილას და ცხიმს ეხლა მე მინდა უცებ გავიარო რატო დავიტერესდი კეტო დიეტით ამაზე მე ალბათ აკოსისაუბრებს თვითონ პროცესზე. დაახლოებით რამოდენიმე წლის წინ მე ერთი ქალბატონი გავიცანი, უცხოელი იყო, ამერიკელი იყო და ეს ქალბატონი ასე ჯანსაღი ცხოვრების მიმდევარი იყო. სპორტით აქტიურად იყო დაკავებული. ჯანსაღად იკვებებოდა. ну ასე თქვა გონებრივი სამუშაოც სხვა სპორტის უბრალოდ მოყვარული იყო და სამუშაოც გონებრივი სამუშაო ჰქონდა და ჩვენ ჯანსაღკვებაზე როდესაც რაღაც წაგვივი და საუბარი ხა იქიდან გამომდინარე რომ ჩემთვის ეს ახლო თემა. მათ შორის ეს არის კეტოგენური დიეტის პრაქტიკოსი რა ამ პერიოდულად გადადის ხოლმე კეტოგენურ დიეტაზე და ძალიან რაღაცა ისეთი პროცესები ამიღწერა რომელიც მე ძალიან დავინტერესდი. ანუ აი ზუსტად ის ამიღწერა რაც მე უკვე როდესა დეტალურად დავიწყე კვლევა, ანუ ორგანიზმი გადადისო ცხივის ენერგიაზეო, მე ვარ გაცილებით უფრო ენერგიულია, ჩემი გონება იხსნებაო, საერთოდ სხვანაირად ვაზროვნებო, ჩემ საქმეს უფრო მაგრა ვაკეთებო და ჯანმრთელობისთვის ვაკეთებ ამ სულ ყველაფერსო. და ნუ რა თქმა უნდა, მანაც რომ მითხოვ 70% ცხიმი იყო და ასე შემდეგ, ბუნებრივია ხა პირველად რაც ყოლას აქვს ხოლმე რეაქცია მე ცოტა არ იყო და შევშფოთდი. თუმცა აი ის მომენტი მე ძალიან კარგად მახსოვს, შთაბეჭდილება იყო ძალიან ისეთი, რომ გონება სხვანაირად მუშაობს, სხეული სხვანაირად მუშაობს და ეს მართლაც ესე სპორტში ვინც არის ხო იმას გამოუცდია, რომ როდესაც ზომიერად ცოტა ხანძლი დროის განმავლობაში ვარჯიშობ, ხო? აი ეს სიმბოლიკის პერიოდში. როდესაც ნახშირწყლების რაოდენობა ილება, აი ცოტა სისუსტე მოდის, გიჭირს და მე როდესაც ხიმკვე ცხიმიც ერთობა ხოლმე როგორც ენერგიის წყარო, აი თითქოს ეს დაღლილობა სულ ყველაფერი რაღაც უცებ ხრება და საოცარი ენერგია გეძლევა ადამიანს და საერთოდ სხვანაირად აი თითქოს როგორც 10-15 წუთის წინ ყდებოდი, შემდეგ უკვე იფხელა ენერგია გაქრო, ლამის მთები გადააკორო და აი ამა ძალიან დამაინტერესა და სხვათა შორის. ეხლა როდესაც აი ხა კარატეში ჩარჩით და იქ როცა ძალიან აქტიური ცხოვრების წესი მქონდა მე ნუ ვარჯიში ისედაც სულ მოძრაობდი. ну, сахло, რა თქმა უნდა, თავისი კვალი დამამჩნია და როდესაც გადავწყვიტე, რომ რაღაცა შემეცოლა და გასაკეთებელია აუცილებლად, მაშინ გამახსენდა ეს ყველაფერი, ძალიან კარგად გამოიყურებოდა. პლუს ჩვენთანაც უკვე საუბრები აქტიური იყო, ხა თქვენი ჯგუფიც ნახე მაშინ უკვე თაკო ეს და გადავწყვიტე, რომ გადმოვსურიყავი ამ ყვებაზე. გარდა ამისა, კიდე რატო ჯანსაღი ყვება არ არჩიეო, სადაც რა ხდება ხა ჯანსაღ ყვებას, რას უწოდებენ ხოლმე ჯანსაღ ყვებაში? ეს ახლა ხოლმე განაწილებული და ახლობით 5% შეიძლება შემეშალოს ვინ როგორ 30-30-40 და ახლობით ცხიმი ცილას და ახლობით 30% 40% ნახშირწყალი, ხო? განსხვავებით კეტოგენურისგან, სადაც 70%-ზე არის ცხიმი. სიმართლე გითხრათ, მე ამ მომენტში რო არ დავმალო, გარკვეული პრობლემები მქონდა, რომელსაც მე საკუთარ ორგანიზმს ვატყობდი. რა პრობლემები იყო ეს? იმის გამო რომ აი
ბოლო წლები ფაქტურად ძალიან აქტიურად გავატარე, აი სულ მუდმივად, აი ესეთი სტრესულ რეჟიმში, ვარჯიში, მუშაობა, აქტიურობა, გცნობდი რომ რაღაცა არ ღარიყო ჩემ ორგანიზმში ისე, არ მუშაობდა როგორც თქვა 10-დან თუნდაც 20 წლის შემდეგ, წინ თქვა, იმის შემდეგაც იქნება იმედია. ანუ გცნობდი აი ესეთ მომენტს, ახლა მე ვაკურდები ხოლმე, ესე ბრმად არ მიყვები, მარტო წონის თემა არ მაინტერესებს. გცნობდი რას, რომ ვღებულობდი ნახშირწყლებს, ნახშირწყლები რა ხა ერთი პერიოდი ვეგეტარიანულ კვებაზეც ვიყავი, დაწერე კიდეც, ანუ ვღებულობდი საკვებს, რომ ძირითადად ნაწილი იყო ნახშირწყლები. ორგანიზმი ამას ამუშავებდა, შემდეგ მე ვარჯიშობდი, ის მხოლოდ ან დიეტაზეც რომ ვიყავი, მაქსიმალურად ვცდილობდა, რომ ისე მხოლოდ ნახშირწყლები მოეცა ჩემთვის რაღაცა წილი და უკვე იმის იქით რაღაცა ძალიან ძიმე და ისეთი ბარიერი. აი ის გადართვის პროცესი, უკვე ცხიმის წვის პროცესი, რაც უკვე ან თუნდაც ეს ჯანსაღი კვება უკვე მეტ ენერგიას გადასწო, ეს პროცესი არ იქოქებოდა ორგანიზმში, მე ეს დავინახე ცხადად, იმიტომ რომ მიჭირდა ძალიან, მიჭირდა პლუს მუდმივად, აი გრძნობდი რომ ეს ინსულინი მუდმივად ძალიან ისეთ ნახტომებს აკეთებდა ზევით ქვევით, ესეც ну პირდაპირ ნახშირწყლებთან არის კავშირში. გარდა ამისა უენერგიობა, აი ეს ყველაფერი, აი ეს სიმპტომები იყო ერთ-ერთი დამახასიათებელი, რის გამოც ეს სტანდარტული ჯანსაღი კვების პროპორცია არ ავარჩიე და ავარჩიე კეტოგენურის პროპორცია. რა თქმა უნდა, სანამ ამ ყველაფერს გავაკეთებდი, ძალიან ბევრი რაღაცა წავიკითხე, ძალიან ბევრი კვლევა წავიკითხე, მაქსიმალურად ვცდილობდი რომ ეს არა ყვითელი პრესიდან, არამედ ესეთი მეცნიერთა კვლევები ყოფილიყო და ესეთი სანდო წყაროები, რომლებიც იყო საწინააღმდეგოც ისინი წავიკითხე, კი ბატონო, რაც სადაოა და წავიკითხე ისიც, რაც უკვე იძლეოდა იმის საფუძველს, რომ მე რაღაც უნდა შემეცვალა და შეიძლებოდა ამ ყოველფრის გაკეთება და ეს არც ისე ძველი შეხედულებების შეცვლა შეიძლებოდა და ეს არ იყო არაფერი ისეთი დამანგრეველი ჩემი ჯანმრთელობისთვის. შემდეგ ეს მოდი მე შემდეგ ვისაუბრებ და თაკო მინდა რომ მოდი ყველაზე ახლა უკვე კითხვაც კი მოვიდა აი ქოლესტერინის დონეზე. მოდი ვისაუბროთ მეცნიერები რას ამბობენ, კვლევები რას ამბობენ. ძველი ვიცით რასაც ამბობენ, რომ ქოლესტერინის დონე აჯერი ცხიმების მიღებასთან ერთად იზრდება, რომ ამდენი ცხიმები არის სახიფათო, მაგრამ წამოვიდა უკვე სხვა ეს კვლევებიც, რომლებიც საწინააღმდეგოსაც ამტკიცებენ და მოდი ამაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, ქოლესტერინის შესახებ მითი, რომ ცხიმოვანი მჟავები და კონკრეტულად ნაჯერი ცხიმოვანი მჟავები ქოლესტერინის დონეს ზრდიდა, არ აღმოჩნდა მართალი და მთავარი იყო რატო წარმოიშვა ეს მითი, წარმოიშვა ამერიკაში დაახლოებით 60-70-იან წლებში, ენსელფის იყო ეს მეცნიერი, რომელმაც არასტორი კვლევა ჩაატარა, უბრალოდ რაღაც ივარაუდა და თავისი იდეები რომ გამართლებინა ისეთ ქვეყნებზე ჩაატარა კვლევა, სადაც არ ჭამდნენ, მაგალითად კი არ ჩაატარა სკანდინავიაში, სადაც ჭამდნენ ძალიან ბევრ ცხიმს და ცილას და უფრო ცხოველურ ნაწარმს, არამედ ჩილეში, უფრო სამხრეთულ ქვეყნებში და საერთოდ არამეცნიერული პასუხი დადო. თუმცა ეს იმ პერიოდში იყო დიდი გადატრიალება კვების სამყაროში და ყველა ბიზნესმა იხელთა ეს პერიოდი და გამოიყენა სათავისოდ. ანუ რა ქნა, რომ ავდგები მე მოვასლი რძეს ცხიმს, გავხდი უფრო უარგის, მაგრამ გემო რო კონდეს აუმატებ შაქარს. ანუ ზუსტად ეს არის რა, ის რო დაბალცხიმოვანი პროდუქტი გაფუჭდა იყო აი ამ პერიოდის ბრალი. შემდეგ ქოლესტერინი, ანუ ნებისმიერ მეცნიერს დღეს რო ვკითხოთ ქოლესტერინზე რა გავლენა აქვს ნაჯერ ცხიმს, ეღიმებათ ხოლმე რა YouTube-ზეც ან რა ვიცი ესე რომ ლექციების ჩანაწერები ნახოთ, ყველას ეღიმება, იმიტომ რომ ნაჯერი ცხიმი არის ის, რასაც ადამიანი მირჩეულია წარმოშობიდან, ალბათ მილიონი წელი თუ რავი რამდენია. ძალიან ბევრი დედის რძეშიც კი ნაჯერი ცხიმოვანი მჟავებია. არის ცხოველურ ნაწარმში, რასაც ადამიანი დიდი ხანია მიჩვეულია. ანუ ნაჯერი ცხიმი ვერ იქნება პრობლემა, იმიტომ რომ ადამიანისთვის ეს არის ბუნებრივი საკვები. პრობლემა გაჩნდა მაშინ, როცა საკვები ინდუსტრიაში გაჩნდა ძალიან ბევრი შაქარი. ანუ ადრეც იყო ხო, რა თქმა უნდა, ხილი, რასაც დაუშვათ კეტოგენურ დიეტის დროს არ უჭამთ და ადრეც იყო პური. პური ახლა 20 საუკუნე უკვე არსებობს, არ არის ისეთი პროდუქტი, რასაც მიჩვეული არ ვართ, მაგრამ წინა ადამიანები ჭამდნენ ბევრად ცოტა ნახშირწყალს ვიდრე დღეს ჩვენ. და რა მოხდა? ბევრი ნახშირწყლის ჭამამ, დამალულმა შაქრებმა,
კბილეულში, პურეულში, რძის ნაწარმში, ან უკვე ეს პროდუქტები რო შეიცვალა, მოხდა ბევრი პრობლემა. აი ამ ინსულინის მაღალმა დონემ მუდმივმა, რასაც ადამიანი არ იყო მიჩვეული, გაზარდა ძალიან ბევრი დაავადების რისკი, მეტაბოლური სინდრომის, ტიპი 2 დიაბეტის, შემდეგ უკვე ღვიძლის გაცხიმოვნების და ასე შემდეგ. ქოლესტერინი როგორც ესეთი ძალიან საჭირო რაღაცაა ორგანიზმისთვის და არ გულისხმობს რომ აუცილებლად ბოროტი რაღაცაა, რომ ვაიმე ქოლესტერინი მაქვს მაღალი. ქოლესტერინი არის ორი ტიპის, მაღალი სიმკვრივის HDL და არის ცილა ლიპოპროტეინი და არის LDL, ანუ დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინი. უწოდებენ ხოლმე რომ ეს HDL არის კარგი და LDL ცუდი. არც მსხვდეგრია საქმე, თუმცა რაღაც ეტაპზე შეგვიძლია ეს ორად დავყოთ. მაღალი სიმკვრივის ქოლესტერინის ევალება რომ ორგანიზმში დაიაროს სისხლძარღვები და ნარჩენი სხივები რაც არ გამოიყენა ორგანიზმმა მოაგროვოს, წამოიღოს ღვიძლში და გადაამუშავოს, ხოლო დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინის პირიქით ევალება რომ ეს სხივები წაიღოს და საჭირო აიქ მივიდეს იმ უჯრედებთან. ანუ რეალურად დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინის სულ პროტეინის სულ არ არის ცუდი რამ. ოღონდ როდის არის ცუდი და როდის არის მისი მაღალი დონეების ასში, ხო? მაშინ არის როცა გვაქვს ანთებითი პროცესები ორგანიზმში, როცა ჩვენი არტერიები არის ესე ვთქვათ დასიებული, swollen ინგლისურად. აი ამ დროს როცა დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინი ხდება რომელიმე იონს ან დამუხტულ ელემენტს მაგალითად რკინას, ხდება ძალიან საშიში მიტრო, ხდება მისი დაჟანგვა და ის რო უკვე ჩაჯდება იმ უჯრედში, რომელიც ელოდებოდა რომ ქოლესტერინი მიუტანდა ცხიმს, უკვე ხდება დასიება, ხდება თრომბოვანი წარმონაქმნი და აი ეს არის ხოლმე მერე საშიში. კვლევები რაც დღესდღეობით არის უამრავი, აი რომ ჩაწეროთ NCBI და მიაწეროთ ქოლესტერინის დონეები დაბალ ნახშირწყლოვან დიეტაზე, ქოლესტერინის დონეები მაღალ ცხიმოვან დიეტაზე ან დაბალ ცხიმოვანზე, ყველგან ნახავთ რომ არც ერთი ექიმი ვინც სიახლეებს თვალს ადევნებს, მეცნიერულ სიახლეებს არ ურჩევს პაციენტს რომ ცხიმები ამოიღონ. ყველა კვლევა აჩვენებს რომ დაბალი ცხიმოვანი დიეტის დროს ქოლესტერინის რაოდენობა გაუარეს და ანუ ეს ანთებითი პროცესები უფრო გაიზარდა, შესაბამისად მაღალმა დონემ დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინისა წარმოშვა პრობლემები. რატომ კეტო დიეტა ამ დროს ან როგორც მინიმუმ მაღალ სხივოვანი დიეტა და დაბალ ნახშირწყლოვანი თუ კეტო არა, უბრალოდ შეიძლება იყოს მიმსგავსებული კეტოსთან, იმიტომ რომ კეტო დიეტა ამ პროცესებს, რაც პრობლემა იყო ორგანიზმში, უკუაქცევს და შესაბამისად ქოლესტერინის პრობლემა აღარ დგას, რა დონეც არ უნდა იყოს მისი. კი ბატონო. სხვადასხვაურს მე მაინც მაინტერესებს და ვაპირებ ამ ქოლესტერინის დონის გასინჯოს, როდესაც ამ კვებას დავასრულებ. დავასუფარავე, წეგა გითხარი კიდეც იმდენად მოსახერხებელი კვება აღმოჩნდა, რომ აი მართლად გითხრათ გაოცებული ვარ, აი ფაქტიურად ჩემი თავი აღმოვაჩინე. მე მესმის რომ ხა ძალიან ისეთი ის არის რომ მიჩვეულები ვართ რომ აი ხა მე ვარ პერსონალური ტრენერი, რა თქმა უნდა ნასწავლი მაქვს რაღაცები, გავლილი მაქვს უყოლაფერი და არის ეს კლასიკური მიდგომა და ნუ შემიძლია უბრალოდ ეს კლასიკური მიდგომა ავიღო, მივიღო, გასაგები ეს ყოლაფერი დაწერილი არის გაიდლაინები და მიყვე ამას, მაგრამ ნუ ალბათ უფრო ცნობის მოყარე ვარ ვიდრე სადაც მიღებული ხომ და საჭირო ხომ ზედმეტად ცნობის მოყარე და სიახლე რომ მესმის აი ეს ექსპერიმენტების ის მაინც მკლავს ხომ ფაქტ გავლილი მაქვს მე დუკანის დიეტა, თუმცა ეს იყო მიდღე გავზელი მახსოვს, ნუ ძალიან გამიჭრეს, ეს იყო ყველაზე ცუდი მოგონება ყველა დიეტაზე. მავლილი მაქვს მე ვეგეტარიანულიც 4 თვე შარშან ვიყავი, თუმცა ძალიან კარგი იყო თავიდან, მაგრამ მე ძალიან გაჭირდა, იმიტომ რომ აშკარად ორგანიზმს რაღაცა აკლდა სულშიო და ისე და ნუ ეს არ იყო ის გრძელვადიანი პერსპექტივა ჯანსაღკვებაზეს, თუმცა ძალიან კარგი იყო, მაგრამ ჯანსაღკვებასაც აქვს იმ პრინციპით, ახლა ჯანსაღკვება კიდე ძალიან ისეთი ფართო ცნება არის და ხშირად ისე არასწორად იყენება ხოლმე. იქაც იყო გარკვეული პრობლემები და ცოტა არ იყო და ის რა ბევრჯერ ჭამა, ნამდვილად მაინც ბევრი იყო ნახშირწყლები. აი ეს არისო ის, აი არ ვიცი მე წინას არ მინდა საუბარი, მაგრამ ხოლმე ამ ჩვენ ახევარში მე იმდენად კარგად გძნობ თავს, აი რასაც როგორც კაი დიდი ხანია მართლა არ მეგზნია ჩემი თავი, ხა როდესაც გეუბნებიან რომ იცი არის საშიში ეს არა ჯანსაღია, ხა ამაზე ყველაზე პირველი მაჩვენებელი არის საკუთარი თავი, მე როგორ გძნობ თავს, ხა როდესაც
მე მესმის რომ თავი და ყველაფერი ცნელი და ერთი ორი პირო მაინც უნდა თუნდაც ახლა სა მოიღებს შაქარტკბილს ასე შემდეგ შეჩვევა უნდა მაგრამ როდესაც ხედავ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ის რასაც აკეთებ შე დიდი ხანი ვერ აკეთებ ხო ის ვერ იქნება შენი კვება აი ამ შემთხვევაში ზუსტად ეს მოხდა რომ როდესაც მე ამ კვებაზე ვარ მე არ მაქვს შიმშილისნობა გამიქრა მუდმივი შიმშილისნობა საოცრება ნუ დღეში ორჯერ სამჯერ ჭამ და სავსებიც აკვარისი ანუ მე აღარა ვარ სამზარეულოზე მიბმული აი სამწუხაროდ ვეგეტარიანული კვება მაგე ძალიან ცუდა დამამახსოვრდა იმიტომ რომ სულში ასულ გასარეცხი ეს კარგია ძალიან ხილი და ბუსტნელი მაგრამ ნუ რეალურად ახლა როცა დაკავებული ხარ სუ სამზარეულოში უნდა რეცხო უნდა ჭამო იმიტომ რომ ის ვერ გაკმაყოფილებს და ძალიან ცუდი მოგონება იყო ესე ცოტა ამ შემთხვევაში ესეთი და აქ არ ხარ სამზარეულოზე იმდან მიბმული შედეგებსაც გადავალ ბარემ მიტყვი ნახში წლებს დამოკიდებულება საერთოდ გამიქრა. აი, როდესაც ხვდები ხოლმე, ხო აი ესეთ სადაც ტკბილეური და სისის, აი სადაც ადრე ოდნავმა კი არა, აი ძალიან დიეტაზე როცა ვიყავი, ნუ ითმენ და ვცდილობ რომ არ მიიღო. აი, არ მიიღო არ არის, ეხლა არის ის რომ უბრალოდ არ მინდა, ნუ ეს ვერ გრძნობ, რომ რაღაცა ამაში, იმიტომ რომ დანაყრებული არაფერი არ მაკლია. და ის აი საოცარი ესეთი შედევრები კულინარიული თავის მარწყვებით კრემ, ნუ აი არანაირად საერთოდ არ მოგვა. გასაოცარი არ ჯერა საკუთარი თავის ნამდვილად. ინსულინის დონე, რომელიც აი დაქრო და აქეთი ცხოვრებას მიმწარებდა. გასუსულია, საერთოდ აღარ მახსოვს, იმიტომ რომ აი ეს შიმშილისნობასთან ერთად ხვდები, რომ სადღაც ესე დაალაგებულია, ლამაზად წყნარად შედა თავის ადგილას არის. ну ай როგორ გითხრათ ენერგიაც მომემატა ხანდახან ხო ხა ვამოხრულ ვაყოლოდა ძალიან ხმამაღლა და ბევრს და სწრაფად ლაპარაკობ მე მგონი ენერგია მომემატა მეთქი ხო ხო ასე რომ აი პირადე გამოცდილებით მე ხა მე ყველაფერი არ ცათოთ რომ გიდა თუ რა ხა ვიღაცას ვუბიძგებ რომ არა ეს არის შენთვის ხო ყოველას თავის ინდივიდუალური ისაც მე ჩემი სიტუაციას უყვები და ვინმესთვის აი თუ საინტერესო ამ კუთხით უბრალოდ გასაანალიზებლად არის ეს ინფორმაცია რომ ვისაც საინტერესებს და როგორც მე ოდესღაც იმ ქალბატონის ინფორმაცია მოვისმინე და აი რამოდენიმე წლის მერე გავაანალიზე მე რა ჩაუჯექი როგორ დაგაკვირდა მეც გავიარე ეს ყველა კვლევა მეც მაინტერესებდა ქოლესტერინის დონე აი თქვენც ასე შეგიძლიათ დაფიქრდეთ გააანალიზოთ და ისე გადაწყვეტთ არის თუ არა შეხეთშორის ასელქისის კვლევას მეც გავეცანი ცოლთან ერთად მოღვაწეობდა მაგ პერიოდში და ის ბევრი შეცდომა იყო იმ კვლევებში ნამდვილად დაშვებული და იმ პროპაგანდამ რომელიც მე უკვე მაგის ამარა სწორ მარასულმა კვლევება წამოიღეს იქაურბაში პრეზიდენტი ეიზენჰაუერი იყო რომელსაც მაშინ ეს ინსულტი მიიღო თუ იმპაქტი იყო სწორედ ხო და ეს მის მას კუნა ლექინთან ძალიან დაახლოებული იყო იქ ნეპოტიზმი მეტყობა იქაც იყო ეს მეგობრობა და ის და ამ თავის რჩევები დებით ნუ მოახერხა რომ ეს სამთავრობო დონეზე გაეტანა ეს თავისი კვლევები და პროპაგანდა მოიხდინა ამ სულ ყველაფრის და მართლაც ისევ გავიოთ აკომ რაც გააკეთა და რეალურად ჩვენ კვებაშიც მართლა ასე ხდება ხა მე როგორც უყურებ რომ ის ნახშირწყლები რომელსაც ამდენი რაოდენობით ჭამდა შიმშილისნობა თურმე არის მიზეზი იმის რომ აი ეს ცხიმები ამოვიღებს ჩვენ კვებიდან ეს დაგვაკლეს ჩვენ აი პროპაგანდა იმიტომ რომ დღევანდელი კვება გინდა ჯანსაღი გინდა ნუ ის არა ჯანსაღი როგორიც არის ხო მიმართული იქითკენ რომ ნახშირწყლები უნდა იყოს ბევრი და ამასთან უნდა ვიყოთ შიფრები ფაქტიურად სულ ხო ესე გამოდის იმიტომ რომ ვერ გვანაყრეს მაშინ ძალიან დიდი რაოდენობა უნდა მივიღოთ და ეხლა ამ ნაწილს მე ერთი დავასრულებ რომ ესეთი ცოტა ძველ დროში რომ გადავიდეთ ბაბოჩება საერთოდ არის ცოტა ანსელქისის კლუბები და არც ეს გადილაინები და არც ჯანსაღი ყובה და მახსოვს რომ ეს ოჯახში ყოველთვის იყო ბებია ბაბუასთან როცა ვიყავი ხოლმე სალა აი ქართულად არც ვიცი როგორ ქვია ამას რა ვკითხულობდი სალა ესეთ დიდის ყოველთვის იყო ხოლმე და ბაბუაჩემი ყოველ იმაზე არის დიდი საღამოს ხედავდი ხოლმე გული ماشي მიწუხდებოდა ხოლმე იმიტომ რომ შემთხვევით ხავ კი ბავშვი ვიყავი მაგრამ ძალიან ისეთი დასანახავი იყო და საშინელად მიმაჩნდა რომ აკეთებდა და ყოველთვის ამ სალას ჭამდა ოჯახში სხვათაშორის ზეთი არა ერბო და ღორის ქოლი იხმარებოდა მხოლოდ თუ თქვა გაცხელება და შეწვა ყובהში ეს იყო ძირითადი მათეს და ბაბუჩები რომელიც ეს საოცარი რაოდენობის სალას ჭამდა 95 წლის გარდაიცვალა აქედან 92 წლამდე აი ფეხზე იყო სრულიად ენერგიული აბსოლუტა ექიმი მე არ მახსოვს მასთან გამოძახებული არ მახსოვს წამალი დაერიოს და იგივე ბებიაჩემს ახლა რომელიც ერთ სამზარეულოში როც ერთი ოჯახად ცხოვრობდნენ 95 წლამდე იცოცხლა ასე ნუ ისიც ასე ვქვა ცხიმებს საკმაოდ ძველი ხალხი საერთოდ ცხიმებს საკმაოდ რაოდენობით მიირთმევდა განსხვავებით აი იმ პერიოდის უკვე 70-80-იან წლებში რომ პროპაგანდა დაიწყო იმ ხალხისგან განსხვავებით ფაქტურად ფაქტურად და ერთ დავამატებ მე რომ მაშინ აი ჩვენი ბაბუების დროს იყო ჯანსაღი ცხიმები ძალიან ბევრი აი ზუსტად ამ კვების ინდუსტრიაში ცვლილებებმა გამოიწვია რომ
გაჩნდა რაფინირებული ზეთები, ხო? გაჩნდა სპრედები, გაჩნდა მარგარინი და საქმე იმაშია, რომ ადამიანები ისე შევეჩვიეთ ყველა, ანუ ჩემი ბავშვობა რაფინირებული ზეთი, ჩვეულებრივი ზეთი იყო. დღეს რო დავშვათ კეტოზე, ვინმე აუს, რომ ვაიმე რა ძვირია ეს ზეითუნის ზეთი. ანუ რეალურად ის კი არ არის ძვირი, ჩვენ რასაც ხმარობთ, ეს არის იაფი. იმიტომ რომ ძალიან ცუდია ჯანმრთელობისთვის. არა, მესმის რომ ისიც ძვირია, იმიტომ რომ მოთხოვნა ნაკლებია და გასაგებია მთელი ეკონომიკური მიზეზების გამო, მაგრამ ხო, ანუ ეგ მინდოდა მეთქვა, რომ ადრე ბევრი ჯანსაღი იყო. დროთა განმავლობაში ჩვენ რასაც შევეჩვიეთ, იყო ბევრი ძალიან ცუდი, პლუს ტრანსცხიმები, რაც ვიცით, რომ ძალიან საზიანოა ორგანიზმისთვის. კი, რეალურად ძალიან ცუდისკენ შეიცვალა ჩვენი კვება ზუსტად აი ამ პერიოდის შემდეგ და იმედოვაც არის, მიუხედავად ამერიკაში აი ამ სულ ყველაფერი მათი მიღებული წესების ახლა რაც არის, რომ აი თუნდაც ჯერჯერობით კიდე აი გარი გაბატონი ჯერ არაფერი არ შეცვლა ბევრი. სიმსუქნის აი სხვადასხვა კრიზის კლევებთან ერთად მე სადაც მე კითხულობდი, მოყვანილი იყო ამერიკის ჯანმრთელობის მდგომა სიტუაცია სტატისტიკურად და ყოველწლიურად უარესდება არაფერი ამ კვებაში ამ ცვლილებებმა რაც მოხდა, ხო? კი, იქ შეიძლება ჩვენ ბევრ რაღაცა ეკოლოგია სხვადასხვა რაღაც მიზეზებს დავუკროთ, მაგრამ კვებაც თავის როლს თამაშობს. ის კულტურა რაც არის, ხო? და სხვათაშორის აი ბოლო პოსტებში მე მქონდა ზუსტად ერთ მომენტი ნათქვამი, რომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ აი პროპაგანდას ვაკეთებთ ჯანსაღი კვების, ხო, თაკო? აი რამდენი იცი შენ შენს გარშემო ადამიანი, რომელიც აი მიღებულ ჯანსაღ კვებას, აი 30 30 40 რაც არის და არანაირი ნაჯერი ცხრები ძალიან ცოტა და ყოველ რამდენი იცი რომ სტაბილურად მიყვება ამას. არა, არავინ, არავინ. ა მე რომელიც ასეთ ად ხალხთან უფრო დაახლო, მაინც სტაბილურად ფაქტიურად ყოველს უჭირს, რა თქმა უნდა. თუ ცხიმს არ მიიღებს საკმაო რაოდენობით, შენ მუდამ მოგშიდება, მუდამ გაგიწევს თვალი ნახშირწყლებისკენ და მუდამ იქნებით სტუნებების მსხვერპლი, აუცილებლად. მე ამას კიდე ვიძახე, მაინც ყოველთვის მას ვიტოვებ ხოლმე, რომ ჯერჯერობით ასე ვხედავ, შეიძლება 2-3 თვის მერე რაღაცა ცოტა შეცვალო, მაგრამ არ ამგონია, იმიტომ რომ ხა მე გამოცდილება უკვე იმდენი მაქვს, რომ პროცესებს გრძნობ და ვხედავ. ხო. ანუ აი იმიტომ რომ ჯანსაღი კვება როგორც ასეთი, ხო, კიდე ერთი მომენტია, რომ ჩვენ ჯანსაღი კვება კიდე ადამიანს მოუწყვეტთ. ჯანსაღი კვება რეალურად ადამიანის გარეშე არ არსებობს. ჯანსაღი კვება არის ის, რომელი კვება ჩვენ მოირგე და ჯანმრთელობისთვის, შენი ჯანმრთელობისთვის უკეთესია. ვეგეტარიანებმა შეიძლება მოირგონ ვეგეტარიანული კვება, ის მისთვის ძალიან კარგია და ის არის მისთვის ჯანსაღი. ვიღაცა მოირგო, თქვა ეს პროპორცია 30 30 40 ძალიან კარგად მოირგო და ნუ მისდევს ძირითადად მაინც, ხო? ეს არის მისი ჯანსაღი. ვიღაცა თქვა ცხიმების რაოდენობა და თქვა თავი თავს კარგად, ეს არის ამ შემთხვევაში. მე რომ აიძულო ანის პირიქით გავცულო ჩვენ ერთმანეთს, ეს აღარ იქნება ჩვენთვის ჯანსაღი კვება, იმიტომ რომ ყველა ორგანიზმი ინდივიდუალურია, სხვადასხვა დატვირთვა, სხვადასხვა ქიმია, ფიზიოლოგია, ასე შემდეგ, ბევრი მომენტია და შეიძლება ამან საერთოდ შეცვალოს. მე ვიყო ძალიან უენერგიო, ისიც ცუდად, ისიც ცუდად. ამ დროს ჯანსაღი ქიმია შეიძლება სწორად. ქიმიაზეც აი ეგ არის ზუსტად კრიტიკული მომენტი, რომ ადამიანმა ნებისმიერმა ჩვენგანმა იპოვოს ეს კომფორტული ზონა. ეს კომფორტული ზონა თუ არ არის, აი აზრი არ აქვს რა, კი ბატონო დაიკლებ 5-10 კილოს, მაგრამ თუ გადაერთე მე სხვა რეჟიმზე აუცილებლად მოიმატებ. მე მაქვს სამჯერ დაკლებული. ანუ მე არ ყოფილა რაღაც ექსტრემალურ დიეტებზე ვიყავი ექიმის დანიშნულ ეგრეთ წოდებულ ჯანსაღყვებაზე 5-ჯერადი კვებით და ვისთვისაც კი მირჩევია ყველამ დაიკლო. განა ვერ დავიკლებდი, იმიტომ რომ კალორიების დეფიციტი ჰქონდა. მაგრამ როგორც კი რაღაც შევცვალე იმ დიეტაში, ჯერხო სულშიო და იმიტომ რომ ამ დიეტაში მქონდა ტკბილი იოგურტი, ამ დიეტაში მქონდა 500 გრამი ხილი, რაც ძალიან ბევრია. რო გადავხედოთ ადამიანის ცხოვრებას და წარმომავლობას, ამდენი ხილი დღეს ძალიან ბევრია. მქონდა ბურღული. გასაგებია, რომ მე ვაქცევდი ყურადღებას, რომ ჯანსაღი საკვები მეყიდა, მაგრამ აი ამ ინსულინის თამაშმა და მუდმივმა შემშლა სტრესი გამოიწვია. ეს სტრესი მე რეწოს უკვე წონის შეჩერებას. დავიკელი იმდენემდე, რომ ვიყავი ჯანსაღ ფორმაში და ჯანსაღი ნორმალური BMI-ის პირობებში, მაგრამ მაინც წავიდა უკვე მატებისკენ ორგანიზმი, იმიტომ რომ იმდენად დაისტრესა, რომ დიეტა რომ მორჩა მიხვდა, რომ ვაიმე რაღაც უნდა ვქნა და მოდი დავიგროვო მარაგი. და აი კეტოს დროს ეგ არ ხდება. კეტოს დროს სრული კომფორტი გაქვს, რა თუ კონკრეტულ ანუ ალბათ უმეტესობა ადამიანის კომფორტი, რა თქმა უნდა, ვეგეტარიანისთვის შეიძლება სხვა იყოს, რადგან ხორცი დიდ როლს თამაშობს და ცხოველური ცხიმები კეტო რეჟიმში, კეტო დიეტის რეჟიმში, მაგრამ
იმდენად კმაყოფილი ხარ, იმდენად დანაყრებული ხარ, რომ მართლა აღარ გიჩნდება უკვე ისრული, რომ ვაიმე შოკოლადი მინდა, ან ვაიმე რაღაც ნაყინი მინდა. და ეს საი სტრესია რა, მე რომ ნაყინი მომინდა და არ ვჭამე, სტრესია რეალურად ორგანიზმისთვის და კეტოს დროს რომ ეს არ გვაქვს, არის ვაიმე ძალიან დიდი ფუფუნება ჩემი აზრით. და აი მე ყოველს ვეუბნები, რომ სცადეთ ორი კვირა და მე მიხვდები შენია თუ არა. და ძირითადად ყველა კმაყოფილი, აი ჯგუფშიც ახლა ვისაც ურჩევს და წამოვიდნენ უკვე გამოცდილი წევრები, ყველას მოსწონს და ყველა აღნიშნავს ერთსა და იმავეს, რომ არიან ბედნიერა, დანაყრებული ენერგია აქვთ და პლუს ამავიც და რა უნდა მეთქვა, კონცენტრაცია იზრდება, მეც გამეზარდა ძალიან. ადრე თუ მიჭირდა და სულ რაღაცა ესე გაგავნეულობა, გაგავნეული ვიყავი და კაი აბა ენერგია მჭირდება, წავედი შოკოლადი ვჭამა, აი საერთოდ აღარ ვარ ეგრე და პირიქით ბევრად კარგად ვახერხებ. ხო, ეს ხოთაშორის კიდე ეს არის ხოლმე, რომ აი როდესაც ჯანს აღკვებას ან რაღაცას ურჩევენ ხოლმე და აი კიდე ჯანმრთელობაზე საუბრობენ, შეუძლებელი ადამიანის მდგომარეობა გამოგლიჯო რაღაცა მაჩვენებლების ცალკე. ანუ მე თუ თავს ვგრძნობ კარგად, ხო, ვარ ენერგიულად, ყველა ნუ აქ უკვე საუბარი იმაზე, რომ იცი რა არის, შენ არ ხარ ხა ჯანმრთელა და ჯანმრთელობას იზიანებ, აი რაღაც აბსურდი მგონია, ასე მგონია, რომ ან პირიქით, აი შენ ახლა ხარ დიეტაზე, ხარ უენერგიოდ, შიმშილი კისი და შენ გეუბნები, ცირა არის, შენ ახლა ძალიან კარგ სწორ გზას გეხარ, ცოტა ხანში გასხივოსდები, აი ყველაფერი კისი კარგად იქნება და შენ ყოველ დღე სუსტები ცუდად ხარ და გარწმუნდება, რომ იცი ეს ჯასება და ეს სწორია, ესე კარგია. ანუ კითხვები უნდა დავსვათ რა, იცი მე მგონი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არ ნიშნავს რაღაცის წინააღმდეგ წასვლას, კითხვების ნახვას არაფერი, აი როდესაც რაღაცას ხედავ, რომ მეც კონდა ხომ მე შემეძლო ძალიან თავზე კიდევ ერთხელ ვიცახი. ძალიან კარგად ვიცი ის პრინციპები, რაც ახლა მიღებულია, ყველა გადილაინი ყო ზეპირად ვიცი, წაკითხული მაქვს ყველა კვლევა, რომელიც აი მას რო აი ამ პროცენტებს ალაგებს, როგორ უნდა მიკვებოთ, აი აბს ზეპირად ვიცი, მეცინება ხომ ხანდახან რომ მირჩევენ ხომ, არ ვიცი რა თვითონ რომ უნდა ეს მირჩევენ და მასთან არ ვიცი ზეპირად. მაგრამ კითხები, როდესაც რა, როდესაც არის ის რომ ვერ ასრულებ, ვერ აკეთებ, რაღაცა ირღვევა, შენ ცხოვრების რეჟიმს ვერ ერგებავ, ისე მშიერი ხარ ხო? და უნდა დაისვას ეს კითხვები რა და არ უნდა მოგერიდოს, რომ ის შენი მიღებული გადილაინები გადახედო. ჩვენ რო ასე სულ ყველაფერს ადამიანები ესე ვღებულობთ, ხა მეცნიერებაში ხარ თაკო და იცი, რაც დღეს ეს არის ხო, ჩვენ თუ ეს ის მივიღეთ ხო, ესე რომ მიიღოთ 10 საუკუნის, ჩვენ დღესაც ჯუნგლებში და იმებში გამოქვაბულებში ვიცხოვროთ, ვიღაცამ დაასვა ის კითხვა ხო? და იქნებ ეს ესე არ არის, იქნებ რაღაცა გვეშლება და მოდი სხვანაირადაც შევხედოთ, იქნებ ესეა სწორი. აი მე დღევანდელი ეთერი მინდოდა, რომ აი ამ მიმართულებით წაგვეყვანა, რომ თუ ვიღაცას აქვს კითხვები, ვიღაცა გრძნობს, რომ აი კი ცდილობს რაღაცა არ გამოდის, ხო? მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ. შეხედოს, იქნებ რაღაცა აი ეს არის მისთვის თქო უკეთესი გამოსავალი. იქნებ ნაკლებ ცხიმს იღებს, იმიტომ არის მშიერი და ამიტომ რაღაცები შეიძლება რომ შეიცვალოს და აუცილებელიც არის, როცა ყველაფერი ისე არ მიდის. მე ახლა მინდა რომ კიდე ერთ თემას შევეხოთ და ალბათ ამით ძირითად ნაწილს ამოვწურავთ. ეს არის ავტოფაგია. იგივე 18 საათიანი დიეტა, 18 საათიანი შიმშილი, ზოგი 18 საათიან მარხვას უწოდებს, სხვადასხვა სახელები აქვს, ფასტინგი და ასე შემდეგ. ეს ავტოფაგია და ეს 18 საათიან შიმშილს ხშირად აკეთებენ ხოლმე კეტოსთან ერთად. და ყველა კითხულობს ხოლმე, ნუ უფრო პოპულარულია 18 საათიანი დიეტა, ეფექტურია თუ არა, როგორ გავაკეთოთ, რა გავაკეთოთ და ან ყველაზე მთავარი, რატო უნდა გავაკეთოთ და აი ავტოფაგია თვითონ რა არის, ამ თემასაც მოდი შევეხოთ, შენ მინდა რომ თაკო დაიწყო. კი ბატონო. ავტოფაგიაში ნობელი გაიცა 4 წლის წინ. იოში ვინასომი მაიღოს აი ამ პროცესის სრულად აღწერისთვის ნობელის პრემია. თუმცა აი ამ ალბათ დაახლოებითი წარმოდგენები მეცნიერებს ჰქონდათ 1 საუკუნის წინ და პრინციპში მე-19 საუკუნიდან უკვე იცოდნენ შიმშილის დადებითი მხარეები. 60-იან წლებში, მე მგონი 67-ში ბელგიელმა მეცნიერმა ბოდიშ სახელი დამოვიწყდა, აღმოჩინა ლიზოსომები, რომლებიც კრიტიკულად მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ავტოფაგიის პროცესში. ეს არის უჯრედში
ობიექტები, რომლებიც უზრუნველყოფენ უჯრედის გაწმენდას, ანუ ნახავენ რა არის ზედმეტი, რა არის ნაგავი, ესე რომ ვთქვათ, და აი ამ უჯრედს ანახლებენ, ანუ ეს უჯრედი გადამუშავდება და ხდება უკვე ჯანსაღი და მოქმედი ფუნქციური კარგი ორგანიზმისთვის. და ამ ავტოფაგიის აღწერის შემდეგ დაიწყო უკვე გასაგებია, რომ ადრეც არსებობდა რამდენიმე ადამიანის წიგნი შიმშილობასთან და იყო უფრო ზოგი ნაწილი ადამიანების ამაზე იცინოდა, ნაწილი კი უფრო რაღაც სექტანტურად თვლიდა. აი ამ მეცნიერების აღიარების შემდეგ კი დაიწყო უფრო სერიოზულად მიდგომა. რა არის ხო ავტოფაგია? ეს კი ჩვენ რო შიმშილობთ, დავშვათ, გავიდა 12 საათი კვების მერე, 12 საათი საჭმელი სრულად გადამუშავებულია. 14 საათი არის უკვე ის პერიოდი, როცა აი ორგანიზმი ინსულინის დონე ჩამოსულია ძალიან ქვემოთ, გადადის კეტონების წარმოქმნაზე, უკვე გადადის აქტიურად ცხიმის წვაზე. ანუ ერთ-ერთი მიზეზია ეს, როცა ამობენ, რომ კარგი ძილი აუცილებელიაო, იმიტომ რომ ცილში ეს პროცესი ესეთი ესე რომ ვთქვათ, ღამე ხდება ძალიან აქტიურად ეს პროცესი. და დილით უკვე რეალურად ჯანსაღი ორგანიზმი ნაწილობრივ კეტოსშია, მე არ ვამბობ ხომ რა კეტოსშია, მაგრამ ბევრი კეტო სხეულები აქვს გამომუშავებული ღვიძლს და ცხიმს წვავს აქტიურად. 18 საათიან დიეტაზე უკვე არის ძალიან აჩქარებული ავტოფაგიის პროცესი და უჯრედების განახლება. პიკი აქვს ავტოფაგიას 48-72 საათის შუალედში. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია და ადამიანები ვერ მიმართავენ ამ პროცესს. მაგრამ დავამატებ, რომ კეტოს დროს ძალიან ადვილია, იმიტომ რომ შიმშილის გრძნობა საგრძნობლად შემცირებულია, მაზაა შემცირებული და რეალურად გამოდის, რომ მე თუ დღეს ეს საკვები არ მივიღე, არაფერი არ მომაკლდა, იმიტომ ორგანიზმი არ დამესტრესა. კი ბატონო, თუ მივიღებდი ამას დაწოვა და მე გადავიდო და საკუთარ ცხიმზე, მაგრამ თუ არ მივიღე, არ აქვს პრობლემა. იმიტომ რომ ჭირდება ენერგია, მოდი ავიღებ რაც მაქვს მაგიდან. რაც არ ხდება, როცა მაღალი გვაქვს ინსულინი და გლიკოგენი გვაქვს ძალიან ბევრი ორგანიზმში, იმიტომ რომ გლიკოგენი რო დაიცალა, უკვე სიგნალი მოგვცა, რომ აჭავენ ნახშირწყლები, მე მჭირდება რომ წყლით შევივსო. ამას როცა ვითმენთ, რა თქმა უნდა, ვისტრესებით, მოკლედ სანამ კეტოსში ჩავარდებით, ეს კიდე ცალკე პროცესია და აი კეტოს დროს უფრო მარტივია ეს ინტერვალური კვება. ასევე შიმშილს დიდი ხანი აურჩევენ სიმსივნით დაავადებულ პაციენტებს. საგრძნობლად ბევრი კვლევა ამასთან დაკავშირებით თავიდან ატარებდნენ თაგვებზე, ცხოველებზე, შემდეგ ადამიანებზე. მორალური პრინციპის თვალსაზრისით რთულია, რომ ადამიანს ურჩიო შიმშილოს, უბრალოდ არ გამოსდით, მაგრამ აკეთებენ შიმშილთან დაახლოებულ დიეტებს, ესე ქვია fasting mimicking diet, რომელიც არის დაახლოებით კეტო და პლუს ინტერვალური შიმშილი. და კვლევებმა აჩვენა, რომ ქიმიოთერაპიების, სხვადასხვა სიმსივნური თერაპიების დროს სიცოცხლის ხარისხის აგრძნობლად უმჯობესდება. ზოგი ადამიანი მიმართავს უკვე 40-დღიან შიმშილს, რომ ეს უჯრედები გადამუშავდეს. და ხო, აქვთ როგორც თვითონ პაციენტები აღწერენ, ძალიან კარგად გრძნობენ თავს, რა თქმა უნდა, ეს განკურნების მეთოდ შეიძლება არ მივიცნიოთ, მაგრამ თუ ცხოვრებაში გვეხმარება, რატომაც არა. და აი რადგან ეს დიდი პერიოდები რთულია, რომ გავაკეთოთ, როგორც მინიმუმ 16 საათი რომ გავაკეთოთ დღეში, 16-18 იქნება ძალიან კარგი იდეალური წონის მატებასაც შეუშლის ხელს, რადგან აი ეს პერიოდი გვექნება, როცა საკვები სრულად გადამუშავებულია და ცხიმის წვაზეა გადასული ორგანიზმი და პლუს დაავადებულ უჯრედებს ინელებს. ნამდვილად მით უმეტეს კეტოსთან ერთად მეც ახლა უკვე 18 საათიანი კვე რამდენი ხანია ვაკეთებ, ისე და 18-20 საათი უპრობლემოდ აბსოლუტურად და რა ვიცი, მართლა არ არის ძნელი. მეტიც მინდა ცოტა ნახოთ თუ გამოვა 24 საათიანებზე გადასვლა, რამდენად გამომივა. მაგრამ ფაქტია, რომ 18 საათიანი მაინც მუშაობს, აი ზუსტად მე მაქვს სახლობლოში ასე ვთქვათ მაგალითი, თუ რა დავარქვა არ ვიცი, როდესაც იყო ახლობლოს პრობლემა ქონდა სწორედ ონკოლოგიასთან დაკავშირებით და ამ მეთოდს მიმართა, მისი ჯანმრთელობა უკვე 10-15 წელიწადია, არ შეცვლილა უარესისკენ, ნამდვილად თუ უკეთესისკენ არა. იმ პერიოდში მან ეს გამოიყენა სხვა ჩემი ოჯახის ახლობლების რჩევით და ამან ამ შემთხვევაში ხა პრაქტიკულ მაგალითს ვიძახი, იმუშავა ნამდვილად. ეს ემკლოებსო თავი დავანებოთ.
ბატონო, მე მგონი რა ვიცი, დღეს არ გამოგვივიდა პატარა ეთერი, მაგრამ ძალიან ისეთი საინტერესო საკითხები გავიარეთ. ასე თქო, ზოგადად მიმოვიხილეთ კეტო დიეტა. კიდევ ერთხელ გავემეორებ, კეტო დიეტა ეს არის, სადაც დიეტა, სადაც ცხიმის რაოდენობა უფრო მაღალია ვიდრე სხვა მაკრონუტრიენტების, ნუ ცილების და ნახშირწყლების, 70%-ია ცხიმები, 20%-ია დაახლოებით ცილები და 5% ნახშირწყლები. სხვათა შორის მე რომ გადავითვალე, დაახლოებით ესე ჩემი კალორაჟი, ხო, ყველა ფიქრობს რომ თქო ჩვენ რაღაცას რომ ჭამთ, ხო, ეს კეტო დიეტა არის, ზევიდე კიდე ბევრ ცხიმებს ვალაგებ. მე რომ დავითვალე, ნუ საშუალო თქვა 1200 კალორიაზე თუ ვარ, დაახლოებით ესე გამოდის, რომ ესაც 800 კალორიას ვიღებ ცხიმს. თუ ამას მე გადავიტან ახლა ჩვეულებრივ კვებაზე, ხო, ჩვეულებრივ კვებაზე ალბათ მე რეალურად 1200-ის ნახოთ, 2400 ჭამ, დაახლოებით ეგრე 1200-ი 2400 მჭირდება შენარჩუნებისთვის, რომ ეს ფორმაში ვიყო. ასეთ შემთხვევაში, ხო, ზუსტად მე თუ უბრალოდ მხოლოდ ნახშირწყლებს გავზდი და ცილებს გავზდი, ცხიმების რაოდენობა იგივე რჩება. ანუ რა გამოვიდა, თუ ჩვეულებრივად, როდესაც ჩვეულებრივად მე ვიკვებები, ხო, მე 800 კალორია ცხიმს ისედაც ვღებულობ და კეტოზე გადმოსვლისას უბრალოდ მე მოვჭერი ნახშირწყლები, მე არ გამიზდია ცხიმები. ცხიმების პროცენტულობა გაიზარდა უბრალოდ შემკვებაში იმის ხარჯზე, რომ მოიჭრა ნახშირწყლების დიდი რაოდენობა, ცოტა ცილები შემცირდა და ცხიმები დარჩა იგივე. აი რეალურად ამის ხარჯზე არის ეს კეტო დიეტა, ამის ხარჯზე ვაკეთებ, რომ ის ცხიმები დარჩა და გავაკეთებ უფრო ჯანსაღი. და კიდე რუსათულიან ხოლმე რომ არა ჯანსაღია, არ ვიცი თაკო აღარ მახსოვს ჩამოთვალა თუ არა პროდუქტები, ეს არ არის ვის როგორ წარმოუდგენი, არ ვიცი, მაგრამ კეტო დიეტაში ხო საკმაოდ ცივი პროდუქტები შედის. ბოსტნეული, მწვანე ბოსტნეული საკმაოდ ყოველდღე საკმაოდ ნობით ვიღებ ხო გეუბნები თეებში, აი ეს დიდი ნაწილი უკავია ხოლმე მწვანე ბოსტნეულს. ვღებულობ თხილეულს, ვღებულობ თევს, ყველს, არაჟანს, ხაჭოს, ცოტა ხილს მარწყვი მიყვარს და ნუ მარწყვი არის ჩემს კვებაში, კარაქი, რა ვიცი, ახლა რო არაფერი გასაოცარი ჩემ კვებაში და ესეთი არაჯანსაღი ნამდვილად არ არის, უბრალოდ ხო გეუბნებით, ის ნახშირწყლების რაოდენობა, რომელიც ამ ჩემ ინსულინს ესე საშინელ დღეში აგდებდა, ის ნახშირწყლების რაოდენობა მოიჭრა, ინსულინი დასტაბილურდა და ძალიან ესეთი ძალიან კარგი ისამაქს, ესე ვთქვათ, კვება, რომელიც იმ კილოგრამებსაც შეეტყო, ჩემ განწყობასაც შეეტყო. თავიდან დავიწყე მე იმ ქალბატონთან ზე საუბარი, რომელიც დამპირდა რომ ამ კეტო დიეტითო ძალიან ენერგიული ვარო და სპეციალურად ვაკეთებ, იმიტომ კი რომ დავიკლო, მართლა ძალიან კარგ ფორმაში იყო ეს ქალბატონი, უბრალოდ ენერგიისთვის ვაკეთებო. ის ენერგიას ნამდვილად დაპირებული წამოვიდა და ძალიან, რა ვიცი, მე ჯერჯერობით ვაგრძელებ და ნახე და ვამატოთ, რომ კეტო დიეტა არ არის მხოლოდ წონისკლების დიეტა, ეს არის რეჟიმი, როდესაც ძალიან ბევრი დადებითი შეიძლება მივიღოთ ამ რეჟიმისგან, რაც აქამდე ჩამოთვალეთ და პლუს ამას იყენებენ აქტიურად მედიცინაში, იყენებენ ბავშვებში ეპილეფსიის დროს და 90% წარმატებულია, ეს ძალიან დიდი რიცხვია მედიცინისთვის, ანუ ფაქტობრივად კარგი მეთოდი, აპროპირებული მეთოდია. იყენებენ ტიპი 2 დიაბეტის დროს, ეს საოცრად უნდა მოხდეს ექიმსა და პაციენტს შორის ერთობლივი მეთვალყურეობის ქვეშ, იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრი პროცესია და ყველაფერი უნდა გაკონტროლდეს და ეს მე მგონი უკვე ერთი საუკუნეა რაც ეპილეფსიაზე აქტიურად მუშაობენ და ხო, ანუ ეს არ არის აუცილებლობა რომ კალორიები იყოს შეზღუდული და ადამიანმა წონა დაიყოს, შეიძლება იყოს რაღაცა მაგალითად. ეს კი, ეს ხა ხო თავიდან ახო თქვი რომ ანუ მე ნუ შემეძლო სხვა მეთოდის, მაგრამ ჩემთვის აი ზუსტად ეგ მომენტი იყო საინტერესო, რითაც აღწერდა კეტო დიეტას და ეს იყო ჩემთვის მამოტივირებელი რომ ეს გამეკეთებინა და კი ბატონო, სხვათაშორის ეპილეფსიაზე რო საუბრობდით, ხო, კეტო დიეტა გარდა ეპილეფსიისა, ალცჰეიმერის და პარკინსონის დაავადებების პრობლემებსაც გამოიყენება და ამასთან დაკავშირებით ახლა კი კი და სხვათაშორის ახლა ძალიან ესეთი კურიოზული მომენტი, ერთ-ერთი ფოტო იდო, აღარ მახსოვს ჩემ გვერდზე იდო, შეიძლება თქვენ ჯგუფში იყოს, სადაც შემთხვევა არ ვიცი, სადაც იყო ასე ვთქვათ სხვადასხვა ტიპის ცილები იყო, მე მგონი თუ არ ვცდები თუ ბოსტეული და რომელიღაცა ცილი, მე მგონი თქვენ ჯგუფში იყო, თუ არ ვცდები, მოკლედ. და ერთ-ერთ ასე ვთქვათ კომენტარებში დაწერა რომ იცი რა არის, ხა ეს კვება არ არის სწორი, ეს ამასთან არ შეიძლება და ასე შემდეგ.
პროდუქტების ხო თავსებადობის ეს შელტონის ცხრილია ფაქტიურად, რომელსაც გააკეთე ეს ცხრილის, რომელი პროდუქტი რომელ პროდუქტთან შეიძლება, რომელი რატო არ შეიძლება ერთმანეთთან და ასე შემდეგ. სხვათა შორის ხა იქ მითითებების არასწორად ეწერა, მაგრამ ნუ იმას თავი დავანებოთ. თვითონ თავსებადობაზე რომ საუბრობ და მით უმეტეს კეტო ჯგუფში კურიოზი ის იყო, რომ თავად შელტონი თუ იცოდა ეხლა გოგონა იყო, გოდი რითი რა იყო, რითი იყო დაავადებული ბოლო წლებში. Man 90 ცოტა მეტი კი იცოცხლა, თუ აღარ მახსოვს, მაგრამ 71 75 წლის ასაკში ზუსტად ალცჰეიმერის დაავადება დაემართა და ხო გავიფიქეთ ჩვენთვის ახლა ამას კი წერდა, მაგრამ რეალურად ახლა კეტო რო გაეკეთები და მეთქი ფაქტიურად შელტონი გადარჩებოდა, მეთქი ბუნების ირონია, ხო, ირონია. თუმცა შელტონის ეგ ცხრილიც მეცნიერებმა უკვე ახალი კვლევები თიქ რაღაცეები ეჭქვეს არის დაყენებული, ეგ საუკეთე მაგის საერთოდ. ხო, შელტონმა ბევრი რამე არიცო და მე ეგ სხვადასხვა ფერმენტები აღმოჩნდა რო არსებობს, რომლის არ უშლის ეფნეს გადამუშავებასთან სხვადასხვა მიზნებს და მოკლედ რო არ გავაგზავნოთ აღარ გადავიდეს შელტონზე, იქაც იყო რაღაცები და ამიტომ თვალყური ვადევნოთ ხოლმე სიახლეებს, რაც იდება კვლევებში აუცილებლად საინტერესოა, სამყარო წინ მიდის, რაღაცეები იცვლება ხოლმე, ბევრი კითხვები ჩდება და ყველაფერი გამოვიყენოთ იმის, რომ ჩვენ ვიჯდოთ, არა რაღაცა წესებს ბრმად მივდიოთ, იმიტომ რომ ესეა მიღებული. Არის ერთადერთი, რაც მართლა ისეთი კითხვის ნიშნის გარეშეა, მე მგონი სულ ყველა აბსოლუტად თანხდები და ჯანკ ფუდი, არანაირი დიეტა და არანაირი, ხო, არანაირი მიმდინარეობა, სადაც ადამიანზე ზრუნვა ოდნავმა ის ახლოს გაუვლი ამ თემასთან, ეს გამოირიცხება. მაგრამ უკვე ის, რაც ჩვენ გვაქვს, ჯანსაღი პროდუქტები, ჯანსაღი ცხიმები, ბოსტეული ხილი იქნება, ნუ რაც არის, ხო, სულ ყველაფერი. ამისგან უკვე თქვენ როგორ შეადგენთ თქვენ ჯანსაღებას, რომელიც თქვენ კარგად გამყოფთ, ხო, ეგ არის თქვენი პირადი საქმე და ეგ არის თქვენი სწორი ყება და სწორი დიეტა. მე მგონი თაკო ამითი დავასრულო, თუ კიდე გაქვს სიტყვა გამოგცემ საბოლოო. არა, ალბათ ერთადერთი ის, რომ თუ ადამიანს აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ჯობს ბრმად არ დაიწყოს კეტოგენური კვება და მაინც გადაამოწმოს რამდენად თავსებადია მის ჯანმრთელობასთან. მაგალითად ტიპი 1 დიაბეტის დროს, როცა панкреаси ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და ადამიანს სჭირდება რომ ინსულინი მიიღოს, ასევე ნაღვლის ბუშტის არარსებობის დროს, და ინსულინ რეზისტენტობა და ტიპი 2 დიაბეტი ალბათ სჯობს ექიმთან ერთად და კეტოგენური კვებით. ანუ ჯობს არ გარისკოს მაინც, ეხა ექსპერიმენტი არ გვაქვს. აუცილებლად რომ არის, ხო, თუ არის გარკვეული სამეცნიერო ჩვენებები, ანამნეზი ან რაღაცა თუნდაც ეჭვის დონეზე გვაქვს, ჯობია თავი დავიზუიოთ ექიმთან, გავიაროთ კონსულტაცია, გავიგოთ ჩვენი მდგომარეობა და ამის მერე გადავწყვიტოთ უკვე ექიმთან კონსულტაციის შემდეგ რა გავაკეთოთ და როგორ გავაკეთოთ. დღეს ჩვენი ეთერი ამით დავასრულეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ, კარგ ფორმაში ყოფნას გისურვებთ და თქვენი საუკეთესო დიეტის და საუკეთესო კვების პოვნას გისურვებთ, ისეც რომელსაც მთელი ცხოვრება უპრობლემოდ მისდევთ, ყოველგვარი აი ესეთი ნახტომების გარეშე მოიმატე, დავეკერი დღეს ისე არ ვარ და ასე შემდეგ. ისეთი სტაბილურ კარგ ყოფნას გისურვებთ.